მე ვარ გიორგი ნეფარიძე, ჭიათურის რაიონის სოფელი შუქრუთიდან 32 წლის. სოფელ შუქრუთში აღარ არის დიდხნიანი ცხოვრების პერსპექტივა. ჭიათურა და მთლიანად ჭიათურის ათობით სოფელი თამამად შემიძლია შევადარო ჩერნობილს. დაბუნბილი გეგონება აქაური გარემო, რომ ერთი თვალის გადავლებაა ამისთვის საკმარისი, ათობით ოჯახი გაამწარეს, ათობით ოჯახი გააუბედურეს, იძულებული გახადეს, რომ დაეტოვებინათ, ყველას არ შეუძლია ამდენი ბრძოლა. რასაც ჩვენ ამ 5 წლის მანძილზე ვიბრძვით. აქ ცხოვრებ ადამიანებს შიში უწევთ ცხოვრება ყოფა არავინ არ იცის რა შეიძლება მოხდეს და რომელ დღეს შეიძლება ჩამოინგრეს, თავზე დაინგრეს ჭერი, დაეცეს აგური. წლიდან, რაც კომპანია ჯორჯიან მაგანელში დაინიშნა სახელმწიფო სპეციალური მმართველი ბატონი ნიკოლოზ ჩიქოვანი, ჩვენ სოფელში კატასტროფულად გაიზარდა მადნის მოპოვებითი სამუშაოები და ეს პროცესები შეეხო აქ ცხოვრებ 280-ვე ოჯახს. ჩვენი სოფელი მოგეხსენებათ ერთ ამაღლებულ გორაკზე არის, საკმაოდ მჭიდროდ განაშენიანებული და კრუგში დაბლობიდან დაარტყეს წრე ჩვენ სოფელს, შუქრუთს გახსნეს დამატებითი ახალი გვირაბები, ვახტები დაარქვეს ამ ახალ გახსნილ გვირაბებს. მანამდე 2017 წლამდე ჩვენ სოფელში ფუნქციონირებდა, მუშაობდა შუქრუთის ცენტრალური მაღარო, სახელმწიფო სპეციალურის დანიშვნის შემდეგ დაემატა 13 ახალი გვირაბი და 2 ღია კარიერული მადნის მოპოვების წერტილი. ვახტური პრინციპი აღნიშნავს შიგნით იმხელა მასშტაბის გვირაბები შეყავთ, რომ 2 ტრაქტორი ერთმანეთს გვერდს უვლის და ტრაქტორით გამოაქვთ გარეთ მადანი, თუ მარტივად რო ახსნა შუქრუთის ცენტრალურ მაღაროს 10,000 ტონა მარგანეცის გამოსადანად ჭირდებოდა პირობითად 1 წელიწადი, ამ 13 გვირაბით 24 საათში გამოაქვთ ის, რამაც უკვე რამოდენიმე თვეში ჩვეულებრივად შესამჩნევი გახადა ნიადაგის, საცხოვრისი გარემოს, სახლების, საფლავების და ყველაფრის დაზიანება. კომუნისტებსაც კი არ უკადრებიათ ის, რომ სასაფლაოს ქვეშ შესულიყვენ და მადანი მოეპოვებათ, მიუხედავად იმისა, რომ არაერთი ეკლესია მონასტერი გადაღებეს თეთრად და დაანგრიეს, მაგრამ არ უკადრებიათ ეგ, რომ მადანი მოეპოვებიათ სასაფლაოს და ტაძრის ქვეშ, მაგრამ ამათთვის წმინდა აბსოლუტურად არაფერი არ არსებობს, ამათთვის წმინდა არსებობს მხოლოდ და მხოლოდ მატერიალური კეთილდღეობა და მადნის უწყვეტ პროცესში მოპოვება.
გვირაბები რა თქმა უნდა გაიხსნა თვითნებურად და არც ერთ მოსახლესთან არავინ არ მოსულა და აზრიც კი არ უკითხავს იყვნენ თუ არა აქ ცხოვრები ადამიანები თანახმად არავის არ აუხსნია მათთვის თუ რა შეიძლება გამოეწვია ასეთი მასშტაბური მადნის მოპოვების პროცესს ალყაში მოაქციეს სოფელი წრე შეკრეს და სოფელი მოგეხსენებათ როდესაც სოფელში ცხოვრობ სოფლის გარემოში ადამიანი უნდა სარგებლობდე სოფლის ყველანაირი სიკეთით ხელმცენარეებმა ნაწილმა ხმობა დაიწყო ნაწილი მსხმოიარობა მოსავლიანობა შემცირდა გამოიფიტა ნიადაგი აღარ მოდის მოსავალი დააშრენ გაქრენ წყაროები არ გვაქვს დასალევი წყალი არაერთი ჭა დაშრა კომპანიამ აღიარა რომ შემოსულია სოფლის ტერიტორიაზე მადანს მოიპოვებს მაგრამ ეს აღიარება დარჩა მხოლოდ და მხოლოდ აღიარებად იქიდან გამომდინარე რომ კომპანიას არ უნდა სამართლებრივად ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობა აიღოს ფაქტის წინაშე ვდგავართ, რომ ჩვენივე სოფელში, ჩვენივე ქვეყანაში კომპანიის მადნის მოპოვების შედეგად სამწუხაროდ ტოლვილებად გვიწევს ყოფნა ეს გადიდეთ ეს გარავი დედა ეს გარავი გადიდეს ისიდებს ის დავარდა. როდესაც ჩვენ ოფიციალური წერილით მიმართეთ კომპანიას და ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს და მათგან არანაირი რეაგირება არ იყო, ჩვენივე შესაძლებლობით დავდგით მაღაროს შესასვლელ მიმდებარე ტერიტორიაზე კარავი და ოჯახებით დავიწყეთ იქ ცხოვრება. არანაირი რეაგირება არ მოყოლია ხოლმე ჩვენ არც ერთ ოფიციალურ წერილს. ამის შემდგომ ისევ საპროტესტო აქციები იწყებოდა და რიგით მეხუთე საპროტესტო აქცია ეხლა და სანამ ბოლო საპროტესტო აქციამდე მივიდოდით იყო უკიდურესი ფორმები.Ორმოც ოჯახამდე ვართ, რომელი ოჯახებიც პირველივე დღიდან ვითხოვთ, რომ ეს ყველაფერი სამართლებრივად მოგვარდეს. კომპანიის მაღალ ჩინოსნებს, როდესაც ჩვენ შევხვდით, პირდაპირ უთხარით, რომ რა ჩვენ გაგვაჩნია ანალოგიური დასახლება სხვაგან რო შექმნათ. თლიან 2 კილომეტრიან ზოლზე გაჩნდა ნაპრალი ვაკეტყეების მხრიდან. გრევის პროცესი მიმდინარეობს და აქ ვერავინ ვერც ერთი ექსპერტი ვერ იტყვის იმას, რომ ამას რამე შეაჩერებს, სანამ ეს ნიადაგი სიცარიელე რაც არის, ის რეალურად არ დაჯდება და ჩვენ იცვლებულები ვართ, რომ სადაც ცხოვრობთ, ერთადერთი საცხოვრისო გვენგრევა, ანალოგიურ საცხოვრის პირობები რო შევიქმნათ, მაგას ვითხოვთ კომპანია ჯორჯიან მანგანეზისაგან და რო არ ასრულებს ამ ყველაფერს, კომპანია ჯორჯიან მანგანეზე ვითხოვთ სახელმწიფოს ჩართულობას, რაზეც იგნორს ვიღებთ.
ძირითადი დასაქმების სფერო მაღარუებია, ძირითადი დამსაქმებელი ჩვენ ქალაქში კომპანია ჯორჯიან მანგანეზია. შეიძლება ითქვას, რომ სოფელ შუქრუში მცხოვრებ ადამიანებსაც კი სამწუხაროდ აქვთ თავისივე სოფლის ქვეშ ნამუშევარი მადნის მოპოვების პროცესში. გვაქვს არაერთი მაგალითი ჭიათურაში სოფლების, სადაც მთლიანად გადათხრილია ტერიტორიები და ზუსტად მაგ მიმართულებით მიყავს კომპანია ჯორჯიან მანგანეზის პროცესები, რომ მათ კვალს გაიზიარებს სოფელი შუქრუთიც. სრულად მართალი ადამიანები ვართ, ჩვენ საცხოვრის გარემოს ვიცავთ, გამოდიან ტრიბუნებიდან და რამოდენიმე დღის წინ კანონის დაინიცირეს და მიიღეს მეორე მოსმენით პარლამენტში ოჯახური ღირებულებების საკითხთან დაკავშირებით და აქ ჩვენ თითეული ადამიანი ჩვენ ოჯახს ვიცავთ, ჩვენ მამაპაპისეულ საფლავებს ვიცავთ, ჩვენ სიწმინდეს ვიცავთ და სხვა რამე თუა ოჯახური ღირებულებები, რავი გამოვიდნენ და მაშინ ჩამოვიდნენ უშუალოდ ის პარლამენტის წევრები და პრემიერ-მინისტრი და ყველა და აგვიხსნან და იქნებ ჩვენ რამეში ვცდებით. ჩვენ მუხებს ავივლით მარშრუტით ასე მივდივართ თუ ქალაქზე. ქალაქზე მივდივართ და ჩამოდიეთ. მივეცით ვადა სახელმწიფოს, რომ ჩართულიყო ამ პროცესებში. ამის შემდგომაც არანაირი რეაგირება არ ყოფილა და ისევ და ისევ იძულებული გავხდით ჩვენ აქ ცხოვრები ადამიანები, რომ მიგვემართა პროტესტის უკიდურესი ფორმისათვის ამოიკერა 5 ადამიანმა პირი, დაიწყეს შიმშილობა. აი ვიდეო გამლახეს. ტაქსიძეს ფილმი ყობა. უნდა მევიგოთ კაცო სადარი. ტაქსიზე ჩოუსვათ ორი კაცი. ორი საიტის ხალხია შეიძლება კემეიბა სიცკაც. ვაპირებთ გადავინაცვლოთ თბილისში პარლამენტის წინ, რათა იქნებ როგორღაც ჩვენ მცდელობას არ ვაკლებთ, მივაწვდინოთ ჩვენი ხმა, ჩვენი გასაჭირი, მივიტანოთ მთავრობამდე და როგორღაც გაიაზრონ ამ ადამიანებმა თუ რა მდგომარეობაში ვარ და ჩვენი გასაჭირი ადამიანურად გულთან მიიტანონ და ჩაერთონ ამ პროცესებში და ეს პროცესები ერთხელ და საბოლოოდ სამართლებრივად ლოგიკურ დასასრულამდე მივიდეს. ჩვენ ყველა აქ ცხოვრები ადამიანებს გააზრებული და გაანალიზებული გვაქვს, რომ რამოდენიმე წელიწადი შეიძლება არ დაჭირდეს, მთლიანად სრულად გაუდაბნოებული იქნება სოფელი შუქრუთი.